გთავაზობთ მიკროწყალმცენარე სპირულინას, ეს სუპერსაკვები მდიდარია ცილებით, ვიტამინებით და მინერალებით. რატომ შეიძლება ის სასარგებლო აღმოჩნდეს თქვენთვის? ჩვენი ორგანიზმის 15-20% ცილისგან შედგება. ცილის ნაკლებობის სიმპტომატური გამოხატულებებია: კუნთოვანი მასის დაკარგვა და სიძლიერის დაქვეითება, იმუნური სისტემის შესუსტება, ადვილად გაციება, მშრალი და აქერცლილი კანი, წვრევადი თმა და ფრჩხილები. ძვლების დასუსტება და ოსტეოპოროზის გაზრდილი რისკი, დაღლილობა, მოთენთილობა და სისუსტე, თავის ტკივილი, განწყობის ცვალებადობა, უძილობა, გონებრივი აქტივობის შემცირება, გულისრევის ხშირი შეგრძნება, მუცლის ტკივილი, შებერილობა. ტკბილეულისადმი გაზრდილი ლტოლვა, მონაცვლეობითი ყაბზობა და დიარეა. გადიდებული ღვიძლი. ცილის დეფიციტის გამომწვევი მიზეზებია: არაჯანსაღი კვება, დიეტა ან შიმშილობა წონის დაკლებისთვის. თირკმელების ან საჭმლის მომნელებელი სისტემის პრობლემები, მემკვიდრეობითი მიდრეკილება ცილის მეტაბოლიზმის დარღვევებისადმი და ზოგჯერ უბრალოდ ასაკიც კი. თუ თქვენ ცილის დეფიციტს განიცდით ან რისკის ქვეშ ხართ, მაშინ მიკროწყალმცენარე სპირულინა ნამდვილად რომ იდეალური გამოსავალია. სპირულინა ცილის ერთ-ერთი საუკეთესო წყაროა. 100 გრამი სპირულინა 65 გრამ ცილას შეიცავს, უფრო მეტს, ვიდრე ხორცი. შეიცავს აუცილებელ ცხიმმჟავებს, როგორიცაა ლინოლენის და გამა-ლინოლენის მჟავა, აგრეთვე მრავალ სასარგებლო ნახშირწყლებს, საჭირო ვიტამინებს, ცხიმოვან მჟავებს და მინერალებს, 100-ზე მეტ ორგანიზმისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ნუტრიენტს. კვლევები ადასტურებს, რომ სპირულინას გააჩნია პოტენციალი დადებითი გავლენა მოახდინოს ტვინის ჭანმრთელობაზე, აქვს ანტიოქსიდანტური, ანთების საწინააღმდეგო და ნეიროპროტექტორული ეფექტი. მცენარეს შეუძლია შეამციროს გონებრივი დაღლილობა, დაიცვას ცერებრალური სისხლძარღვთა კედელი ენდოთელიუმის დაზიანებისგან და დაარეგულიროს შიდა წნევა. რითაც ამცირებს ცერებროვასკულარული დაავადებების რისკს ან ახდენს მის პრევენციას. ეს საოცარი მცენარე გამოიყენება ნასას მიერ ასტრონავტებისთვის ორბიტაზე და მთვარეზე კოსმოსური მისიების შესრულების დროს. სპირულინას სასარგებლო თვისებების შესახებ მეტი ინფორმაცია იხილეთ ვიდეოს თან დართულ ტექსტში. პროდუქცია არის უმაღლესი ხარისხის, დამზადების და შეფუთვის ადგილი, ამერიკის შეერთებული შტატები, წარმოებულია GMP-ს საერთაშორისო სტანდარტების დაცვით.